ჩალებს ხო ხარ? უფ, დღეს მაგრა უნდა დავთვრეთ. Always. დღეს ბიჭები ღრმად დააგემოვნებენ სხვადასხვა ლუდებს. მათ წინ იქნება მსოფლიო რუკა და დარცის მეშვეობით შეესწებიან გარტყან ქვეყანას, სადაც ფიქრობენ, რომ დაგემოვნებული ლუდი იწარმოება. მანძილი გაიზომება დარციდან ქვეყნის დროშამდე და ბოლოს, ვისაც ყველაზე დიდი დისტანცია დაუგროვდება, ის შეასრულებს სასჯელს. აბა ხო, წინა ვიდეოს მერე როგორ ხარ? ძალიან კარგად, რაც არ უნდა ვჭამო, ყველაფერი მომწონს. ლუდზე ფან ფაქტები იცი რამე? ლუდზე ფან ფაქტები ვიცი, რომ ყოველ სამ წელიწადში ერთხელ მევასება და ყოველ სამ წელიწადში ერთხელ მზიზღდება. ვაუ, შენ იცი რომ პირამიდების მშენებლობის დროს ხალხს უხდიდნენ ლუდით რა, 4-5 ლიტრ ლუდს აძლევდნენ დღეში, რომ აა დღეს კარგად შენ აჰა შენ 4 ლიტრი ლუდი. იმუშავებდი შენ მასე? არა შეჩემა, კოკა-კოლაზე შეიძლება. მე ვიცი რომ ცოტნე გოჩოლეიშვილი მუშაობს ეგრე. შენ იცი რომ ლუდის ცარიელი ჭიქის ფობია არსებობს? ცოტნეს აქვს. ოპა. მადლობა ტოზმენ. ეს არის ფერი ლუდის აქვს. ჩაფსმული არ არის. სუნის სანაპირო აქვს. ჩემი წარმოდგენა მაქვს უკვე. მე შენ არ გეუბნები ხო ჩემ აზრებს? არა, ერთი რაც ვიცი, გინესი არაა. ალ გინესი რო გაიჩიტოს. აი მე ჩემი აზრები მაქვს. მეც. ძალიან ძაფრი არის. პირველი ისვრი? მადაგასკარია ვითომ? უკვე დათვერი? არა, დავთვერი პროსტა. არა. გრენლანდია. გრენლანდია? ბიჭო, არა, ვაფშე დაგვეძრე. ბელგიას ვესწროდი. მე ვფიქრობ, რომ ისა ქართულია. ა დავა, მე მგონი მაინც მოგიგებ ქართული რო იყოს. არა, ქართულით არ დაიწყებდა ტოზ. ორივე ერთნაირად შორს ხართ. რატო? ეს არის კორონა და არის მექსიკა. ხადაო? ხადაო? გაუფუჭებია ძმაო კორონა. გაუფუჭებია. აუ, მექსიკა იმხელაა, რომ შენიდანაც ვიცი. ა დროშამდე კი. დროშამდე ზღვა. რამდენი? არა, მოვიგებ ვეჭვი. ოთარ შენ გაქვს 65, ვახო შენ 52. ყოჩა. აბა ბიჭო, მომისმინე. მე ცოტნე გოჩოლეიშვილი ძმაკაცი ვარ, ტო. დარწმუნებული ვარ ცოტნე გოჩოლეიშვილს რო კითხო, არ კორონა ეცოდინება. მაგრამ ზოგიერთი რო კითხო აქ რაც გვექნება, ცოტნე გოჩოლეიშვილი კი არა, ლუდომანიაკიც კი ვერ მიხვდება სადაურია. პროსტა გემოთი. ლუდომანიაკები არიან სლოტებს რო თამაშობენ ეგენი. ანუ? ლუდომანები ეგენი არიან სლოტებს რო თამაშობენ. ლუდომანი ქვია მაგას? კიდე ერთი ინფორმაცია. გემბლინგზე და დამოკიდებულ ხალხს, ხო. მე მეგონა გემბლერი კი, ანუ მაგალითად შენ კინოლოგი, კინოსმცოდნი არ გონია, ხო რა თქმა უნდა. ძაღლების მცოდნი. კი, ხო. კი ბატონო. აი ეგ ვიცოდი. დავით კინოლოგი. დავით კინოლოგი. დეივიდ ენდ კინოლოგი. სასჯელი რაც არის დაჩაგვა ლუდის რა, აი ყველა ლუდი რო ერთი მაშინად ჩავდოთ და დავლიოთ. მაგაზე უარესი დასჯაც გვაქვს, რომ ერთად გვიწევს მუშაობა. მე არ ვიტყოდი ეგრე. არა, მე ძალიან მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. მოდი აქ. მოდი გადარეულ კორონა. კორონა. სულ რაღაცასთან ადრე ძალიან სხვანაირი იყო კორონა. ბიჭო, შეიძლება ლაიმი რო არ ქონდა, მაგიტო არ დაგევასა. შეიძლება, იმიტომ რომ კორონა ლაიმის გარეშე არ დამილევია. ჩემი ნებით ასე კორონა არ მიყიდია გარეთ და არ დამილევია. ძალიან სწორი მარკეტინგული გათვლა იყო ეგ, ისე ლაიმს ცოდებდნენ შიგნით. აუ. ის ტიპი გყავს ინსტაგრამზე რაღაც ბრაზიელი ტიპი როა? კორონას რო Cause and nothing fucking me. რაღაცა სუქანი ბრაზილიელი გეი როა, სულ კორონას რო სვავს. არა? ჩვენი ვიდეო რო იდება YouTube-ზე და ესეთი კარგი რო გამოდის, ესეთი კაი გადაღებული, ესეთი კაი ფერებია, ესეთი კაი დამონტაჟებულია, არის დამსხვრება Yendi Production-ის, რომლის უფროსი არის ბენი და ტოზა. და ყველა employee ვართ მე და ტოზა. ხო, კი ბატონო. ამიტომ Yendi Production ნახეთ Instagram-ზე, შაუკვეთეთ კარგი შეკვეთები, კაი ვიდეოებს გადაგიღებენ და ასე შემდეგ. ჩემი ეს რა არის? ეს რა? ანუ ეს გავს რას, იცი? თირკმელებში, ანუ თირკმელების რა პრობლემა რო აქვს თირკმელებს და რო შარდავს თირკმელი. ოუ, სუნი რა კაი აქვს ნახე. პროწეულია შეჩემა. ეს ლუდია თუ შამპანიურია? აუ რა გემრიელია. ა თან აუ თავიდან გემრიელია და მერე ბიჭო, იმენა შამპანიურის გემო აქვს. კარგია, ე. მე ერთი რაც ვიცი შოფერ ჰოფერს აქვს გრეიფრუტის გემო. ხო და მეც ეგ მგონია. არა, ეს ფერია ვითომ? ნიგერიას შანსი. ნიგერიაში ჯერ წყალი არაა შეჩემა და არც რაღა ეს ხილი და ბიჭო, იაპონელები რაღაცნაირად შეშლილი. მეც ეგ აი მაგას ვფიქრობდი და აი ჩინეთსა და იაპონიას შორის ვფიქრობდი. მაგრამ ჩინელები ამას ვერ მოიფიქრებენ. რას ვერ მოიფიქრებენ? შეჩემა, ჩემ მოიფიქრეს და ეცა ეცა. რაღა დაგიმალო და შოფერ ჰოფერი მგონია. ბიჭო მეც. ახლა გავარტყავ მთვარეს შენ ძმობას. აი მოდი ახლა მე ვისვრი პირველი. ო შენი დედა ვატირო. ცაო? გაურისკო ვიგემბლე რომ თარსი კატა. რაც მგონია თუ რაც შეიძლება იყოს მაგას. ბიჭო რა ვიცი, რას გონი რომ აი მაგის დედაც ავსტრალია გონია ბიჭო? არა, იაპონია. იაპონია ია პროსტა. შეგახსენებთ რომ ბენი კალათბურთელი იყო მეგობრებო. ხო რა შუაში ახლა კალათბურთია დარცი შეჩემა. აჰა ნაგვის უნათებს და ის. შეჩემა -5-ში რომ მოგიგე ერთი ხელი არ გახსოვს? ცხოვრებაში მეორე ჯერ ვითამაშე და შენ მოგიგე. ხო მოგიგე პირველ. აა რეალურია. ყველა მიგებს ძმაო აი ისეთ სიტუაციებში რა. მავანი რა ნიჭიერი. მავანი ძალიან ყველაფერში მაგარია. პადელი, ფეხბურთი, კალათი. მაგის ასაკში რო ვიქნები ეგეთი რო ვიყო, ცხოვრება დახურული მექნებოდა. მივმართავ მავანს გამოეწერე ჩვენი არხი, შენზე კაი რაღაცებს ვიტყვით ხოლმე. გითხარი ხა. გერმანია იყო ვერც ხო? ერთმა ვერ გამოვიცანით, მაგრამ ახო უფრო ახლოსაა. ესა კრიკი. რა? კრიკი ქვია ლუდს და არის რუსეთიდან. What? აი ვიფიქრე, მეთქი ამ ხო არ გააძევს უკეთესი მეთქი და დამესვა. ბიჭო სუნი კაი აქვთ. ოთარ, შენ გაქვს 60, ვახო შენ 33. ფუჩე. რას ფიქრობდი ძმობას გავს, რომელ ქვეყანას ფიქრობდი? ბიჭო შოპენჰოფერი მეგონა, ოღონდ ობიექტურად მე მეგონა რომ გრეიფრუტი შოპენჰოფერია თქო რა. შოპენჰოფერი ხო ისაა გერმანულია. გერმანული არის რა და ხო და მეც ეგ მეგონა და მეთქი გერმანია არის სეიფი მეთქი. მესვლა გერმანიაში ვარ ტყავდი, მაგრამ ხო ვიტყოდი. ბიჭო მე მეგონა ახლა რუსეთიდან გააძღობდა იმას ჟიგული და რაღაცა ხო. იმენა ტყემლის ბოთლი რო არის, ეს ჩემ ყველაზე ოჯახში რო ტყემლის ბოთლი არის, მეთქი მაგას გააძღობს რა. აუ ჟიგულის ლუდი არის მაგიტო კარგი რომ კაი ბოთლია ტყემლის. ტყემლისთვის ეჭო მაგარი. კამპას ვეოსებო მაგიტო ეჭო. არა, არასოდეს ჩვენ ცოტა ძველმოდურები ვართ სახლში და აუ კამპას ძველი შუშის ლუდის ბოთლები, აი იმენა ასე რო ტრიალებს, ეგენი გვაქვს სულ რა. ანუ როგორი სტიკერი აქვს მეგობრებო, იცით? სოფელში რო ნახატები აქვთ ხოლმე გაკრული კედელზე. აი იცით რომელ ხო, აი წვეთში ტბა და რაღაცები. სამი დათვი რო ხეზეა და ეგ სახლში მაქვს, ხო იცი? ის გაქვს ბავშვი რო ძუძუს წვავს და როგორ შენ გეყურებს? არა, არა, ეგ არ მაქვს. არა და ნახე რო შეხედა იაპონურს გავს რაღაც იაპონურ. ალუბალი? ალუბლისგანაა? ალუბალია? რაღაცნაირი თითქოს ერთი შეხედვით საყვარლობაა, მაგრამ რო დააკვირდები ძალიან ბანძობაა. კაროჩე, მექსიკა, რუსეთი გამოგვაკლდა. რუსეთი რო გამოგვაკლდეს ზოგადად ძალიან კაი იქნება. კარგი იქნება, დიახ. სუნი იგივე აქვს რაც პირველს. ლუდის სუნი აქვს ჩემი აზრით. ჩინეთი რო? ვაფშე და საქართველოს ვესწრობდი. ეს რა? ეს თუ ქართული არ არის? მაგრამ ძალიან ქართულ ლუდებთან. ძალიან რბილია. ტოზა გაიწიე? მექსიკაში შენ? ამერიკა, ბრო. აი ის გონია, მოიცა. What's up? რო ეგ გონია, ბუდვაიზერი ეგ გონია? ოთარ ძალიან ცუდ ფეხზე ადექი დღეს, ალბათ. აუ ის იაპონია იქნება ახლა და იაპონია არა, მაგრამ ეს არის ეფესი. ობა თურქეთი! შენ ქართული გეგონა შეჩემ. რა შეჩემა მუსლიმები არიან ვაფშე არ სვამენ ლუდს და საზიზღრობა გამოვიდი. ვახო შენ გაქვს 27, ოთარ შენ 65. მადლობა. არა, კარგი იყო რეალურად. სიქსევეს ვწურავ, იმიტომ რომ ნელ-ნელა ავდივარ სიქსევენამდე. ბიჭო ვიხუმრე რეალურად მომეწონა, უბრალოდ ეცადე რომ შენ დამებნიე და რაღაცა. კაი ლუდი იყო, ხო? მე რბილი იყო, მე მომეწონა. ოჯახ თურქებს არ ველოდი. ესე ბავარიას გავს შეფუთით რაღაცნაირად, არა? რაღაც პუნქტში ბავარიას გავს. ფერებით გავს. ხო, რაღაცნაირად ბავარია. და ბოთლით. უცებ რო შეხედო შეიძლება აი ყაინთურაზე შეიძლება ბავარია წამოიღო ეს ნაცვლად და იცოდით რომ ჩეხეთში ერთ სულ მოსახლეზე ყოველწლიურად 140-150 ლიტრი ლუდს სვამენ? რა მაგარია. წავედით ჩეხეთში ვახო. ეს ყავაა შეჩემა. ეგ გინესი. მოიჭველი? რავი შეჩემა შავი მარტო გინესი ვიცი. შავ ლომს ხო არ შეიძლება. ჩემი პრობლემა გინდა გითხრა რა არის? რა არის შენი პრობლემა ვახო გითხარი? შავი ლომი, მე ხა ვიცოდი რაგბის გუნდი იყო და ლუდი რო იყო არ ვიცოდი და შენ გასინჯულზე იქნება შავი ლომი. ხო გითხარი ყავაა თქო. ცივი ყავაა. ალკოჰოლის გამო საერთოდ არ აქვს, ხო? ყავაა. ფენქი იყო შე დებილო ბურახი და ყავა შეურია ერთმანეთს. გაიწიე ლევან. ნახე ამ რუკაზე ანტარქტიდა და არქტიკა არ არის. მერე გამოვიყვან. რაღა ტოზას გაატყავს შუბლში. ოკეანე გამხვრიტე. ლეონარდო დიკაპრიოს დაასვა შუბლში, ტიტანიკზე დაასვა იმენა. ნახე ისეთ ადგილას დაასვა, რომ ამერიკას უმიზნევდა თუ ირლანდიას. ძალიან ხო ყველაფერთან. არა, მკიდია. შენც მარჯვნივ დავსვაო და თუ იაპონია იყო გიგებ. ირლანდია თუ იყო მაინც გიგებ. აუ გაჩ. ეს ლუდი არის, ვახო წეგან რა ლუდი ახსენე? შავი ლომი? არა, კიდე. აუ, ბუდვაიზერია ბიჭო? შოპენჰოფერია? შოპენჰოფერი. შოპენჰოფერი, რას გერმანული ლუდი. მართლა? შოპენჰოფერია? საღ ბიჭო. 8 ხო შენ გაქვს 7, ოთარ 22. აა შენ მე 7. პორნო ვიდეო რო იყოს დაწვრილებად ბედნიერი იქნებოდა ბენი ამ ფრაზაზე, მაგრამ არ არის. ეს იყო შოფენჰოფერი, რომელსაც ყავაც აქვს Hefeweizen Dunkel, ესე წერია. საკმაოდ ზვიგენი ლუდია. ეს ვახო სახლში რო გავატანო თუ შეიძლება, იმიტომ რომ მოეწონა. არა, ძალიან ლამაზი და გემრიელი ლუდია. ზემზეგი ლუდი. ეს გამიცვალე წინ. აჰა. არ მინდა, აღარ მინდა. ბენის მგონი რომ დაცის ბრალია რო აგებს. დედას ფიცა ვარ. კაი სუნი აქვს ბიჭო. და მე თქვა ლასკარობს ასეთი სუნი აქვს. რა? ყურძნის სუნი აქვს, მეღადავები? ძალიან კაი სუნი აქვს რა, კაი რაღაც. აუ თქვენ უნდა გასუნიოთ ლასკას მოსუნი. მე მგონი მაგრა იკაიფებთ. ეს თუ ეს არ არის, აზრი არ აქვს. ვაიმე! ასვაჩი. ვაიმე! ანუ თუ დაასვა და ის ქვეყანაა ნოლია? ხო. აი ეს თუ იაპონური არ არის ძმაო, არ მჯერა რა. ისეთი გემრიელია და შენი დედას. ეხა იაპონური. ეხა რა საქართველო იყოს მოკვდების იცილით. ერთხელ შეიძლება ცოტა ახლოს. დაასვაო და იაპონური მეგონა შეჩემა. დაასვა ქვეყანას. აუ. ისაა იაპონურია? არ არის იაპონური? არა მეგობრებო. არა? ძალიან შორს ხართ. ეს არის აპა და არის ამერიკული. ჩემი კაი. აუ თუ არ ვიყო ახლოს ძმა ამერიკასთან. ბიჭო როგორ ზომავ? შენ ძმობას იცავ, იქიდან გაზომე. დედამიწა მრგვალია. არ გვაინტერესებს ბიჭო, მრგვალია თუ რა არის? კაცო აქ მე ვიგებთ ამას და არ არის მრგვალი. აუ. ვახო შენ გაქვს 93, ოთარ შენ 105. უუ, სამაგოდო რა 105 გაიყო. ამის სუნამ რო იყოს დავისხავდი შეჩერება. ეს შენ აბა თუ იცი? არ ვიცი რას ნიშნავს. American Pale Ale. ვაუ, სავა. IPA არის Indian Pale Ale. აი ამისი ბოთლი ძალიან მომწონს, იმიტომ რომ გეგონება ის არის Red Dead Redemption-ის რაღაცა ძალიან ძველი ვაიბები მოაქვს ესეთ ბოთლები ჩემთვის რა. აი, კომპასი და რაღაცეები. ხო, ანუ ესეთ ბოთლებს მოაქვს ჩემთვის, აი ბავშვობაში ბოთლებს ვაბარებდით ხოლმე. აი ესეთი ბოთლები ბარებოდა ხოლმე 10 თეთრად, მაღალყელიანი ბარებოდა 15 თეთრად და რეზბიანები 5 თეთრად და აი რო ხედავ ამას ეგ მახსენდება ბავშვობა რა. სისხლი? ნამდვილად ბარდებოდა სისხლი. 30 ლარი. და იმას გაძლევდნენ გემატოგენს კიდე. 46 ჯერ მაქვს ჩაბარებული. შემდეგ. დიდრულად მიცხოვრია ძმებო. შეგიძლია მიხვი და აი ეს ხო გინესი. ნატახტარი ვითომ? ცხოვრებაში არ დამილევია გინესი. ეხლა ეს თუ გინესია, არც დავლევ. იმენა ყავაა შეჩე. არა, კარგი მოძი წაიყვანე. აი ეს არის იცი რომელი შავი ყავა რო არის რძის გარეშე, რძის უგარეშო. ხო, იმენა შავი ყავაა. ირლანდიას უმიზნებთ? ვის რო თუ ისვრი? აუ, რამდენი ხანი ისვრი? დავაი რა. აუ, აუ, რა დებილია ჩემ. რა ვარ დებილი, შეჭემა რა შუაში ეს დებილი. საქართველო იყოს მოიგე, იცი? ხო, მაგრამ არ არის საქართველო, ეს არის ირლანდია მართლები ვხარ. ერთი სანდო თქვენ წარმოიდგინეთ და ფრე არის 24-24. აუ, ერთი გოლა აპაყებინეთ, ერთი. გინესია ხო შეჭე? გინესია. ვაუ, აი შეფუთვა. ჩემი აზრით ყველაზე მაგარი შეფუთვა აქვს გინეს დედამიწაზე. მაგას ვერ დაგეთანხმე. ბიჭო, ძალიან ლამაზი შეფუთვა აქვს რა. აი შიგნით ბურთი რო აგდია, იცით? ბურთი აგდია? ვიცი. ქუნქურუკუ აი, ხო გაიგე. ქუნქურუკუ ქუნქურუკუ. მე მგონია რომ ყველაზე ლამაზი შეფუთვა აქვს გინეს. მე ისე ბურთის პაროდისტი რო ყოფილიყავი, მაგარი იქნებოდა. ქონქორონ ქონქორონ. მაგარი პაროდისტი იქნებოდა, არა ხალხო. სპაიდერმენი ქსელს როგორ უშვებს, აბა გამოუშვი. ტომ ჰოლანდი რა მაგრა აკეთებს, იცი ხმას? ეს ვიდეო როდის დაიდება, არ ვიცი. წინ წრებით ვიღებთ ვიდეოებს. ახლა არის აგვისტოს 5 რიცხვი და ხვალ გამოდის ჩვენთან პრემიერით სპაიდერმენი. ერთი კვირით ადრე უკვე გამოვიდა ამერიკაში და ოდისეას ეგრევე ერთ კვირაში და ხალხი გამოშტერდა. როგორ მისცა ნოლანის ფილმსო სპაიდერმენმა ხო და შენ რას იტყოდი ვახო სანამ მე ვიტყვი. ოდისეაზე ვიყავი უმაგრესი ფილმი არის ძალიან გამისწორდა. სადაც მამაკაც მებრძოლს თამაშობს ქალბატონი, იმ ფილმს მიეცეს. იგივე მოიტანე შეჩემა? არა. აპას გემო და სუნი აქვს შენ ძმობას ვიცო. ძალიან გემრიელია. აი, ნომერი 1 ჩემთვის. აუ შენი დედ იცი. კაი, შენი სწორი და მე გეტყვი რას უმიზნებ. შენ უმიზნებდი საქართველოს. ხო. შენ ძმობას ვიცო, არა ეს თუ ქართულია, შოკში ვარ. იაპონია ხო არ მქონია ჯერ. ბიჭო, იაპონური მგონია. ძალიან გემრიელია შე. მე იმენა აფრიკა გავხრიტე შენ ძმობას ფიცაო. შენ ხარ ბრიტანეთის იმპერია და საფრანგეთი ერთად. ამ ლუდს ქვია Blue Moon-ი და არის ბელგია? ბელგია. ვაუ! ვაიმე, მე მგონი მოვიგე. ვაუ! მე მგონი მოვიგე, თვალის ზომით მოვიგე ვახო. 29 და 42. ბიჭო, ძალიან გემრიელი იყო. დღეს ჩემი ფავორიტი არის ეს ლუდი. ხადაობ შენ, ანუ წარე ლუდები გევასება. ეს ხომ წაკიდე იყო? მწარეა შიჩ. არა შენ ძმობას ვიცი რა ის მწარე უგემრიელესი ლუდია ბიჭო. მე მაგარი არ გამისწორდა. აბა რა აქვს თუ გამოიცნობთ? გაშიში. ბანანი. მართლა? აუ, იასნი. და მწარეა შიჩიმა. პირველი, ჩემთვის ნომერ პირველი დღეს ეს იყო მეგობრებო. აუ, ახლა მანქანაზე რა დაჯდება სიმონ? ხალხო TikTok-ზე ვიდეოებს რო დებთ, ქეფშენები სწორად ფსქელი დააწერეთ. რატო? რო ვატარებ ვერ ვკითხულობ. რო ვატარო ვიდეოს არ უყურვა შეიძლება? ხუმრობ, ბრო, მანქანით არც ვარ. იმდენად პასუხისმგებლიანი ადამიანი ვარ, მე მანქანით არ დავდივარ, როდესაც მივმართავ პატრულს იტყუება. არა, მართლა. აქ შეიძლება და ყოფილიყო თქვენი ანჩოუსი, რო გცნობდათ რომ ჩვენ გადაცემა გვაქვს. პირველი ვიდეოც არ გვიდევს. ხო. ტრეილერიც არ გვიდევს. მე გეტყვი ახლა საიდანაა ეს ლუდი. დალევის გარ. არც დამილევია. საქართველოა. ვეჭველი ფერზე ვაყავ საქართველოა. საფრანგეთი დარჩა. ჩინეთი იქნება უეჭველი. იმენაზეა დაზენია შიჩი. საბარა. უპა! შანსი მაქვს. შანსი მაქვს. ეს არის ყაზბეგი. იასანია. ეს არ წავი, ხო? შენ გაქვს ხუთი, ვახო, შენ 8. მუღამში შევდივარ ახლა. ამაწინ მოკლედ დამთავრდა. აი ძმაო, ყაზბეგი. ჩემი ნოსტალგია არის ეს, რა, იმებს უყვი ვაბარებდი ხოლმე ზუსტად. ყაზბეგებს? ხო, ამის ბოთებს. ყაზბეგ დაასპორტე. ამას წინ მითხრა ვიღაცამ, ჩამოსასხმელ ლუდსო ყოველთვის ყაზბეგს ვამ, იმიტომ რომ გამოასწორესო და რა ვიცი, ცუდი არ არის. ნახალოკაში არის სასოსისე, ხო იცი? აუ, კი რა, ვერ წავედი. მან დავლიე ყაზბეგის ლუდი და ძალიან კაი იყო სხვათა შორის. როდის იყავი? ნახალოკილი ვარ, რა ერთი თვის. პირველად ვიყავი 2000 წელს. მაბანოები არის მანდ ბანაობდი ხოლმე რა. თო სახლში შენაბანო არ მქონდა და. კაი, ხო ვიცი ბიჭო, რომ რაღაცა რასაც იტყვის მოყვება, აი წინა ისტორია რა. ანუ ეხლა ამას მეგობრებო, ეს არის ბავშვი, ამან არ იცის ეგ. 2000 წელს აბანოში მიდიოდი ხოლმე, იყო ორი ვარიანტი, ან ოჯახი მიდიოდა რომ ებანავა, ან ქალი და კაცი მიდიოდა რომ ეტყათ. ჩვენ საბანავად მივიდიოდით ხოლმე, იმიტომ რომ იქ ყიდა 3 ლარი შედიოდი და ბანაობდი ნახევარ საათი. ერთ საათი ყიდა 5 ლარი, ლარი იყო ფასდაკლება. 5 ლარს გადავიხდიდით, ბანაობდით ხოლმე, გამოვიდეთ, მერე იქვე სოსისებს ვჭამდით ხოლმე. იმიტომ ძალიან დიდი რიგი იყო ხოლმე მაშინ, რომ მაშინ მაგარი ტოპ პონტი იყო ეს რა, მე ტოპ ზავეძენი იყო. და სხვათა შორის PlayStation-ებიც იყო ხოლმე მანდ აბანოში. შენ რომელ წლიანი ხარ? 94. გაგიმარჯვეს. 94. აი ცა, ბოთლი მე სანამ ვიდეოს გავაგრძელებთ, რას ვაკეთებთ? აუ მე რა მაგარია. მეთქი რის ძალიან კაია. აუ მაგრა მიყვარს ეგ კაცი. 10. მინდა რომ ჩავეხუტო. ამერიკა, საფრანგეთი, იაპონია. Fuck. შენც მაგას ფიქრობდი, არა? ავსტრალიას. არა, იაპონიას ვფიქრობ. იაპონიას? მე ავსტრალიას ვფიქრობ. უიმე რა კაი კაცი ხარ, ავსტრალიას რომ ფიქრობ, შეპიტალო. ძალიან ცუდი კაცი ხარ, რომ ავსტრალიას ფიქრობ, იმიტომ რომ ეს არის იაპონია. ოტაკუჯი, arigato gozaimasu. 羽ばたいたら戻らないと言って話なのは青い青いあの空。 ყველაფერი გასაგებია. 4 83, ვახო 21. მე ხელს გართმევ ხოლმე როცა ვიგებ და შენ რატომ ატაკე კაკაში, გატაკე ხახაში. საზიზღრობა. მე მომწონს. პირდაპირ. მართლა? No. მე ესეთები მიმოსვა. ანუ მე და შენ ძალიან განსხვავებული გემოვნება გვაქვს ლუდებში. 10-დან 3. კირინ, მოიცა? კირინ იჩიბან. ძალიან ბევრი იაპონელი მხვდება TikTok-ზე, რომელმაც იციან კარგად ქართული. შეჩემა იაპონური იციან და ქართული წოლს რა უნდა? ნუ ტიპი ბაზრობდა რომ ქართული ადვილიაო და მე რომ დავუკვირდე მაგისთვის დამწერლობა ადვილი იქნება. ესე წერენ და იმდენი იეროგლიფია შეჩემა და ჩვენ აბგ გვაქვს. ეს არის ლუდი, რომელიც შეფუთვაც ბევრად ლამაზია, ვიდრე ბევრად კარგია, ვიდრე გემო ჩემი აზრით. არა, აი შეფუთვას შენ რო ამბობდი, ის მომეწონაო, ესაა ყველაზე კარგი. შავი რო აი ნახე მადრიდის რეალს ხო თეთრი ფორმა აქვს. ხო. ხო არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ აი ესეთი ფორმაა რა. აი ეგ არის ჩემთვის გინესი აი შავი არფა ხატი და გინეს აწერია. მორჩა აქ რაღაცა გაჭენებულ ცხენებზე აკრობატები და რაღაცა წვეთი ჩამოდის და იაპონურად ხოლო რაღაცა აწერია, არ მაინტერესებს ამდენი რაღაცა. მარტივი და გენიალური გინეს. რეკორდის მოხსნა რო შეგეძლო, შენ ეს რომელს მოხსნიდი? გამუდმებით ლაპარაკეს, ხო? აუ რა მაგარი სუნი აქვს ბიჭო. გემოც. აუ რა კაი სუნია. გემოც. ვაიმე ეს გოუთია. ეს რა არის? ძმობას გაფიცებ. აუ ეს მაგარი რაღაცა არის. შენ ძმობას ვიცავ რომ უდიდეს სიამოვნებას ვიღებ ხამ ლუდის გადავიდე რა. ავსტრალია. მართლა? არ ვიცი პროსტა აი ამ მოუჩემი ავსტრალია მინდა რომ იყოს. ძალიან გემრიელია. ბიჭო, ავსტრალიური ლუდი არ შემოვა საქართველოში ჩვენი შანსი არა, ძალიან შორია ჩვენ. იქნება კონტრაბანდით შემოიტანა თორე. საფრანგეთი მგონია. კაი, გავრისკოთ საფრანგეთი. შენ გაურისკე. ეხა ავსტრალია რო იყოს, იმენა ვაგებთ მთელ თამაშს. ვახო დღეს ესე ხარ რუკასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ეს არის ბლანკი. Yes! Yes! ბლანი, ანუ თეთრს ნიშნავს. აღარ გაზომო. მონბლანი რა არის? აა თეთრი, მეორე სიტყვა არ ვიცი, სამწუხაროდ. ვახო შენ გაქვს 22, შენ 51. აი, bonjour, monsieur Benny. ავსტრალიამ დამაღალატა. Je m'appelle Vахтанги. Je m'appelle Sasuke Uchiha. Comment t'appelles-tu? ო, ეს რა არის? ეს ძალიან აუ, ეს ბონაქვაა თუ ლუდი? ისა ბაღმაროა, ესე აუ, ფრანგების ლუდს რო შევაქებდი, არ მეგონა. ყოჩაღ. ბაღაყს ძალიან მოუხდება ალბათ. მოკლედ ლუდების მთავარი ნაწილი მორჩა. ეხლა ეს ლუდი რუკაზე გამუქებული არ არის. რენდომად უნდა გამოიცნოთ რომელი ქვეყნიდან. რა გავიჩალიჩი. თან რა მაგარი კაცია რომ რაღაცა ესეთი რომ მოიფიქრა. ბიჭო, ქართულს გავს ძალიან. იმენა ქართული ლუდია. ყაზბეგის გემო მაქვს აი ერთი-ერთში შეჩემ. ყბერმა. აუ შენი. კაროჩე ჩრდილოეთ კორეა. მე მინდოდა რომ შანსი გქონოდა და სამწუხაროდ ეს შანსი ვერ გამოიყენე. პერონი. იტალია. აუ დაასვა შეჩემა იტალიას. Buongiorno, che cosa? ვახო 4, შენ 37. აუ არ და ჩრდილოეთ კორეა რომ ყოფილიყო. აი პროსტა აი ჩრდილოეთ კორეა რომ ყოფილიყო ვიჩოქებდი. აი ხო აი იმენა დაგვენძრეოდა მე და შენ რომ აი ჩრდილოეთ კორეა რომ ყოფილიყო, ალბათ შენ წააგებდი. ნასტრო აძურო. აძურო რა არის? აა ლურჯი. ებრაელების დროშა რატო აქვს? დავით ხო, ხო, დავით ბირა, რომა და პერონიო და რაღაცა ისა აქვს. დავით სუასკოვი აქვს სხვათა შორის და ძალიან უცნაურია. მოკლედ, სულ ეს იყო? არა, სულ ეს ჯერ არ იყო. დღეს ვიცი, bonjour, je m'appelle Sasuke Uchiha. რომელი იყო დღეს საუკეთესო ლუდი? ფრანგული. ჩაარცხე. ჩემი ძმა ხარ. პირველზე გამყავს ფრანგული ლუდი და მეორეზე გამყავს ირლანდიური გინესი. ბელგიური. აუ! აუ, ჩემი კარგი ჩემი ცოლი მოგკლავს შეჩემ. ამჯერად მე გავრიცხავ. ჩემმა ცოლმა მითხრა, ბიჭი. ჩემმა ცოლმა მითხრა, რომ ფეხებზე კიდიაო, თუ კიდე დასვრითო, თქვენ რეცხავ და თქვენ აუთო. ამჯერად მე გავრეცხავ მეთქი. აი რა, რატო გამოწიე, რა ცანცარა ხარ? გადი იქიდე ბიჭო. კაი, ეს კაია თვალების. პირველ ადგილზე გაგვყავს რომელი ლუდი? შენ თქვი ერთი. ფრანგული. ფრანგული. პირველი ადგილი ფრანგული ლუდი, მეორე ადგილი გინეს. მეორეზე მე გავიყვანდი ამას, მაგრამ ოკეი, მეორეზე გინეს გაიყვანე და მესამეზე რა გაგვყავს? იაპონური. რატო რა გებ? შენთვის ეს, შენ ბენისთვის პირველი, მეორე, მესამე ადგილი ასე გამოიყურება, ჩემთვის პირველი, მეორე, მესამე ადგილი გამოიყურება ასე. პირველი, მეორე, მესამე. შოფერ მესამე ადგილს გამყავს მე. ძალიან კარგი. მე მიწევს ამ ყველაფრის დალევა. ჩვენს მაყურებელს გაუმარჯოს მეგობრებო, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და გამოიწერეთ E&D-ს Instagram გვერდი, რომლებიც იდეალურ მოსახლეობას გაგიწევენ ვიდეო გადაღებებში, მონტაჟში და ასე შემდეგ. მოკლედ მარკეტინგის მიმართულებით თუ გჭირდებათ რაიმე დამხმარება, ამ ადამიანების იმედი გქონდეთ, რომ მე ყოველთვის ამ ორი ადამიანის იმედი მაქვს რა. სასჯელე სტუდიაში. ბროწეული, მოწეული. ჯაფან, როგორც ხაბიბი იყო და ღაბიბი. პერონი! გინესის მსოფლიო რეკორდი. ნომერ მეორე ლუდი, ჩემი აზრით. შოფერ ხოფერი. ბლანი 1664, კორონა გემოვნებით, ქართული გემა უნდა გქონდეს, თურქული გემოც უნდა გქონდეს. აა, თურქულიც კაი იყო. და ბოლო შტრიხი, მეგობრებო, აპა! ისე როგორ იქნება აპას გარეშე? რუსული რა დედა აფეთქებული ლუდია, რომ რამდენი რაღაც ჩავასხე და ფერი მაინც იმისი. ბოლომდე უნდა დალიოს, ხო? ერთ მოყოდებაზე. დაჩაგვა ვინც არ იცით, ნიშნავს, რომ ერთ მოყვდებაზე უნდა დალიოს მთლიანად. In heaven there is no beer and this is why we drink it here. აუ რა კაი ყლუპები ხარ. ბრავო ძმაო, შენ ყოფილ კაცი. ერთი ჭიქა ლუდი დალიე, შენ ყოფილ კაცი. ეს რა დასჯა იყო, საწყალი კაცი, როგორ დაიცვა? აუ! ადამიანი რას დემონებს მეგობრებო, კონტენტის გამო რაზე წავიდა ლუდი დალია ხალხო, ესეთი სიგიჟე მე ქართული ჯერ არ მინახავს. მერე მეტყვიან ბიჭო რატო აგინებ, აი სულ ეგ იყო ნახვამდის.